გასალმებით საღამოშიდა პირსამივე სალმები მაყურებლებსაც. ხო ალბათ პირველი აზრი რაც უნდა ითქვას არის ის რომ ქართული ოცნება როცა მოვიდა ძალაუფლებაშიც და თქმერე დარჩა ძალაუფლებაშიც ეს არის ის პოლიტიკური ძალა რომელსაც რაც განვითარების რაღაც იდეა და პროექტი არ ქონია ხო ის მუდმივად წინა მართლობის ნეგაციაზე მის კრიტიკაზე რაც გამიჯნაზე იდგა მაგრამ თვითონ იდეოლოგიური რა თქვა ეს ჩარჩო არასდროს ქონია და რაღაცა ტიპის სიცარიელეში თქვა არსებობდა ხო მუდმივად და ახლა როდესაც მას ბევრი ტიპის ლეგიტიმაციის პრობლემები აქვს ხო ეს იქნება თუნდაც პოლიტიკური იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ ხო იგივე არაერთი რაოდენობრივი კვლევის შედეგებით რომ საკმაოდ დაბალია ქართული ოცნების ხარდაჭერა მით უფრო ბოლო პერიოდში იგივე ევროპული პროცესის დაზიანებისა და იმ ეჭვების ფონზე ხო რომელიც ზოგადად ქვეყნის აგრეო პოლიტიკას თამემართველებით გაჩნდა ის ცდილობს გარკვეული გრძნობების მობილიზებას ხო და ერთადერთი პრინციპი რაც მას რჩება აი იმ პირობებში რაც მას მორალური ცოდნის პოლიტიკური და ბევრი მარცხის ხო რაღაც ეს პრობლემები აქვს ეს არის სწორედ კონსერვატიული სენტიმენტების მობილიზება რომელიც მას არ ეკუთვნის რომელიც რაღაცა გამოცდილებებით არსებობს ქვეყანაში მაგრამ უბრალოდ ის ამძაფრებს ამწვავებს ერთის მხრივ გარკვეული რადიკალური ჯგუფების ინსტრუმენტალიზებით და დღეს ჩვენ ხედავთ რომ ზურამახარაძის და ღარიბაშვილ შორის განსხვავებები თითქმის პირობითია ხო და ძალიან იდენტური შინაარსები ისმის ამიტომ მას ნამდვილად დარჩა ერთადერთი გზა ეს არის სწორედ კონსერვატიული სენტიმენტების ინსტრუმენტალიზება ეს არის საზოგადოებაში არსებული ტრავმატული გამოცდილებების და შიშების ინსტრუმენტალიზება როცა მაგალითად ის ომის საფრთხეებზე და ვთქვათ კონფლიქტების საკითხებზე ლაპარაკობს ხო ეს არის ქვეყანაში არსებული სიღარიბის ინსტრუმენტალიზება როცა ის აი რაღაცა საჩუქრებისა და ამ რაღაცა პატერნალიზმის ხო პოლიტიკას ატარებს და ეს არის რეალურად მისთვის ძალაუფლების გადარჩენის შესაძლებლობა და ის ხედავს რომ იმისთვის რომ ძალაუფლება შეინარჩუნოს მან საყოველთაო უიმედობების და აპათიის კლიმატი უნდა შექმნას ანუ მან უნდა შეინარჩუნოს უნდობლობის აი საერთო კლიმატი როცა ამ პოლიტიკურ ველზე არ გაჩნდებიან ჯგუფები რომლებსაც ექნებათ საზოგადოების მობილიზების და გარკვეული ცვლილების შესაძლებლობა ხო ამიტომაც პირველი რასაც ის აკეთებს ეს არის მუდმივი დისკრედიტაცია და უნდობლობის დათესვა ყველა ჯგუფის მიმართ ეს იქნება სამოქალაქო ჯგუფები ნახევრად პოლიტიკური თუ პოლიტიკური ჯგუფები თუ ახალგაზრდები რომლებიც სრულიად უკონტროლოდ ყველა ინსტიტუციური ხო აქტორის მიერ ქუჩაში გამოვიდნენ იმისთვის რომ არავინ არ მოახერხოს მობილიზაცია ანუ მთავარი მგონია რომ სტრატეგია რაც ქართულ ოცნებას აქვს ეს არის დემობილიზაცია რომელიც აი პოლარიზების აგრესიის აპათიის დამკვიდრებით იქნება და ამ პირობებში ბუნებრივია რომ თქვათ იგივე ახალგაზრდების რაღაც ნაწილი ჩათვლის რომ აი აქ აზრი აღარ აქვს რაღაცების კეთებას ნუ გამოსავალი მაგალით არის მიგრაცია და მაგალითად მართლა ძალიან მაღალია ხო ქვეყანაში მიგრაცია აი ხო ფიქრობდი ასევე წულუკიანის გადაწყვეტილებებზე ხო რაღაც გაგებით საერთოდ არ უნდა დასჭირდეს ქართული ოცნების ხელისუფლებას რომ თავი აიტკიოს და ეს ახალგაზრდა რაღაცა ტიპის კულტურული ელიტა გადაიკიდოს ხო აი რატო შეიძლება აკეთებდეს ამას ხა ფაქტია რომ ესეთ ცენზურას ვერ გააფორმებენ ფაქტია რომ ამ ახალგაზრდებს წულუკიანი საბოლოოდ არ შეეშინდებათ ხო მაგრამ ნუ ამის უკან არის სწორედ ის რომ უბრალოდ ადამიანები გადაიღალონ და მიხვდნენ რომ საჯარო პოლიტიკური ცხოვრება საქართველოში აზრი არ აქვს დაიცალოს ქვეყანა ასეთი ჯგუფებისგან და უკვე ამ აპათიის პირობებში ისინი აი ამ ინსტრუმენტებით რაც თქვი კონსერვატიული გრძნობები ხო რაღაცა შიშები იქ სოციალური პროგრამების ისეთი დიზაინი რომელიც სიღარიბის დაძლევაზე მეტად ორიენტირებულია იმით რომ სახელმწიფოზე დამოკიდებული გახადოს მოქალაქეები და მუდმივად ამით მათი იყიდოს მათი ხანდახან ხო პოლიტიკური თავისუფლება და ავტონომია აი მე ჩენერჩენ შეინარჩუნა ძალაუფლება. მე ხალხზე რო კაბახეზე გულდება რომ $300 თუ დაგიხარჯავთ ალბათ თქვენი სამშობლოსთვის ძინავთულეში. სწორად ხელები. უბრალოდ ამ პულით ყიდულობენ შემდეგ ძალაუფლებას. ერთი ასეთი თქვა მინდა რომ თავდაპირველად ის რითაც თქვა დაიწყო აი ამის მობილიზება ხო მე ვეძახი ამას რაც აფექტურ პოლიტიკას ხო რომელიც აი გრძნობების შიშების ტრავმების გამოყენებაზე ორიენტირებული. ეს მართლა ზემოდან დაიწყო მაგრამ ეხლა ეს იმდენად ბევრი ადამიანი მოხვდა ამ კალათაში ვისაც ებრძვის დღეს ქართული ოცნება ხო ვისაც მუდმივად თავს ესხმის და იმდენად
بیوری آرخی تا خورتیل بسام زالا دو بس خو آرام خود تو کت دقت عالت این پو آنستشون لکارم میتاد کوچاشی رخ دخیلات کریمینالوری رخ پریبلموری کامنت ستیل بس کنی آدم نبز کسی ترام صدقت مات پخیت آوت آوت دباد دا از نام دل چک نیست او کس تا زالا دو بس خو اسکالات سیبست ریسک نم کنی آرام چون ایده ارگوک سات نداد کازمیلی ایسه زو کد بشار سبولی زالیم زابریه چو ابی استوره تایم سعیارو پلیکورش هم برونه بستن دکاوشی را بیتدا تن آنتی روسولی کنن قبلا بی اس خواره ریس خواهد رفت پلیکوری که همون بی ساکت خیلی چونی خالقی است خواه سریس مراد صلیانی کامنت دیلز شدگی چون سخول بس سیت سخت خلزه کدایارا دموما وازه کدایارا دکات روسوما اغراسیام دغم دز، اکوپاتی ساکت خب مرد اول راست ارد اولی بیداک ارگی اراری خو قابل دریورت وارد سام خدرا اسکالاتی است اینشم خدا با اسلو بیتاده من بیستاک آب بگم آب خازه هماین ترولی کریس هم بیستو سالی کازن ترولی گالی سخال کوریس مسخ لوبا دست ساعت قدر سه مدمی بیستم خدرا اسلو باشه دریتوریازه شش دریتوریازه سه تا سوبرن لوبیس ساکت خسگوی قنابس خو چه گذلیت وارا بیتخراتی سرگور چونگوین داد وقت دا روز هم از لوپارا کوبت خواهیم چون سعی کرده باشیم که خدمت مرتضی نacional ریدنت ابیساقیت خیده می‌دارد سپس نبودیم وارم ام دیسکونفورت اس لیدره بیکو ما جالی نخورد رشید کرد نبند دارم مرتضی می‌سپم سر جالی دیسکونفورت دیسکونفورت یک نمی‌دارم خود از آپولیتی کوری آدمیانه بیسکی چه مسکرشم آمی تاریان جالی شش پته بوله بی مگرام اخم آمی تو می‌سپم سر اس دیسکونفورت یک تو مگرام ممکنیاره چون زالیان مثلی ساندو کریتیک اون دکاو که که تا هم که میسکر و پلیتیکی است، مرتلا میمچلو تیم از تو رایت سلبا را تو میت سلبا از خوارانی مرتود که رات چه متولد است پکت بیخو، اکاریس ایگیه مچار بی وچ رو باروست تان خورم معلومات گیدو پرینتاسیور پرمن بی میگو آره تیم مرتوله بیت کاسه کتر بیت نفت پروduct آبیس ایمپورت اسم مرتوله بیت اساریس زوجیتی دارگیس مرتوله بیت چهامو کیدا بله چهامو کیدا باروست است پس درس اساریس سلیت گاونچ اروالد کتئولیک آرستنیا باشیدیس دیالوگیس فرماتی ساده آره تی پروبلمی است که خیلی خیلی با خو اساریس مقالی داو کنترل میگراتی اساریس گذاشت گل بیساله سازور بیس کنترلی ساکت خی اما دم اک زلیم بیوری تمام شما دیس خانو کردم سر ایروک اوشی رو گردن دارم سالور کامپیوتریس کردم روالی روی شما دیس بیست کمان دارم زلیم نشونمانی چون مسازور کدوبم گذاشت نبیه راستم تخیص و کاتولیک است نبیس لیدره برام لبیز هرونولو بیس اکلاسیو رو بیس عمرال است و بس خرید کلا پرکه بیان سندرشه گواد وابن رود سعی سی عمرال است و بس خرید ساو برابن داره سروله بن چونی مسخله بیس ابسلت عمرال است و بس تاکوت تاس که قنیس اروپاییزاتیس میمرتوله بیت اسین عمرال است و بس نبیس نام دک میدیان خو ماشین رود سات چونی مسخله بیس عمرال است ناتلز اگه سه سال ریک اتیل دغدغه بیس باستان دک اشرب ولی کامنت آب بیسی غریبه موسی و رباب مغالی پس بیدا سیغه گاچی آن رباب سیغه بیس کامر رباب شد خوربت هم دنیت علیه دا چون نخه تو نجیا ترل شرم لبس رگر مایکت سه خو خیلی سوپل با ایسینی عمر رسوم است اینام دک میگن رود ایسین سه بر رباب ایسین اکلاسیاس سمن بعد ایست دامیت سه خیلی مکم دبی سوارت کارتون لاتنا بیس خیلی سوپل با ایس خیلی سوپل با رومات خواز میت اتازیان اکلاسیا عصب تو خود لسوس می‌ندا، کمپرومت بشه گروه، تا درس چه اولم تو کمر رو باز خدا تکلاسیس رو ملی. تین اتلافشی. آخر خب دا پاپیلی قشم ریگه بله نیترالوری زبرتی ولی تا درس کارتولی. ریتوریک از آرایش نبزابی بخار سوچر سوت کات مقالی دانی زیر ارکبی. مگر تیسین استاو بروبن ارومی ولی اینترست بذار دایرکلی کو باخیده، کام قب خزب تنارریش چاسولی. سه تا چه گز نباد کیاراک، کنفلیکتی تا همه بیت تازه بولی. مسخله بیس گردنوبه بسپر اوتیس نی آرتو اینو بریو ات هر مدت که نمادی داری کاشی ور گردنوبه انسایر تات خدا رم دگم را بام سپلپشی اما ز اگر می داد که راگوری پندامنتوری کامنت بیابد امروزشیم تخره پدامیان ابز اوت که تیگی و زردیانت کاری اخلاق خانس میگه که تو تلفن جرگی واسطه آرشس رو بلا عادت لیس کامل باشه زردیانت کاری دانگری اولی سخله بیاره گذ کنست رازلا برای کامه خو تا اوجخ سویت وی ساوبرو به نوجخیست اینترس ابزه تا مگلی تادی
იგივე თუ ჩვენ ჩავხედავთ სოციალური მხარდაჭერის პროგრამები ბავშვებისთვის, ოჯახებისთვის, შემწეობები როგორია და მას თუ ევროკავშირის თქვა იგივე პროგრამებს შევადარებთ, ნახავთ რომ ეს არის რაღაც მართლა საერთოდ უგულებელყოფა ოჯახების სოციალური ინტერესების. მიგრაცია, რომელიც ქალთა მიგრაცია ძალიან მაღალია. დღეს ჩვენი ბავშვების ძალიან დიდი ნაწილი მშობლების გარეშეა დარჩენილი და ძალადობისთვის და უხარისხო განათლებისთვის გაძევს. რომელ ოჯახს ემელაპარაკება ირაკლი კობახიძე, რომელიც ჩვენ მოსახლეობას წირავს სიღარიბისთვის, სოციალური უთანასწორობისთვის, უიმედობისთვის და საკუთარ შვილებს ბედნიერი ფოტოებით მათ ცოლებთან და შვილებთან ერთად დებენ, როგორ მიყავთ მაღალი კლასის სკოლებში და ბაღებში, ხო? ეს არის მოტყუება ჩვენი და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ვამხილოთ რომ რაზეც ისინი ლაპარაკობენ, ის ახალად ისინი არც ერთ ნაწილში, არც გეოპოლიტიკის, არც სოციალური პოლიტიკის, არც კონფლიქტების, არც ოჯახების, არც ეკლესიის სინამდვილეში ისინი მათ არ აქვთ არანაირი ლეგიტიმაცია ამ სახელით ლაპარაკობა.